მერე ხო იცი ვეღარ მოუშუშებ იარას. იარა იარა და ბარიგას მიადგა. იარაღი იყიდა და სროლა სროლას მიაბა. ყველაზე ძველი ბიჭი ერქვა მას თბილისში. ეხლა მისი ოჯახი ღამეს ათევს ტირილში, შიმშილში, ვალებში, ძველ თავნებში. ეხლა როგორ უყურებ დანარჩენებს თვალებში. თუ გინდა იყო ყველაზე მაგარი, მაშინ მიპასუხე ასე, რატომ განაგლდი? ყველაფერი გქონდა, შენ არაფერი გაკლდა. შენ არ იცოდი რა იყო ჯოჯოხეთური განცდა და გაცდა შენი საქციელი ყველა ზღვარს. შენ ვერ იგერიებდი გოგონების ზღვას, მას ვისაც ყველაზე ძალიან უყვარდი. არ მეგონა თუ ასეთ რამეს უზამდი. არ ვიცი რისი მიღწევა გინდოდა უხეშობით, ბევრი მაინც ვეღარ ძლებს ეხლა უშენობით. ვიცი შენც გენატრება ბევრი, ნეტავ რატომ არ აიღე მკვლელობაზე ხელი. მეთქი ეს იყო ბავშვური განცდა და გეტყვი შენი საქციელი ყველა ზღვარს გაცდა და შენი ტყვია არავის არ აცდა, არასდროს არ იტყვი იქ ვინ გახლდა. ბიჭი ხარ რატო ისვრი იარაღს? მერე ხო იცი ვეღარ მოუშუშებ იარას. იარა იარა და ბარიგას მიადგა. იარაღი იყიდა და სროლა სროლას მიაბა. ყველაზე ძველი ბიჭი ერქვა მას თბილისში. ეხლა მისი ოჯახი ღამეს ათევს ტირილში, შიმშილში, ვალებში, ძველ თავნებში. ეხლა როგორ უყურებ დანარჩენებს თვალებში. მე მედირება როცა მახსენდება ის დრო, როცა ერთად ვიყავით, წარსული მიხმობს ჩემს გარდა იცოდე ბევრს ენატრები, ისიც იცოდე ბევრს გულზე არ ეხატები. მე თავს ვხრი იმ ადამიანების წინაშე, რაზეც შენ ინანე. მე პატივცემ სონას, მაგრამ რა ვქნა ძველი დრო მოკვდა, რაც იყო იყო, ყველაფერი მორჩა. არ გვინდა ბიჭებო ბოღვას თუ ჩავიდებთ გულში, ცალ-ცალკე ვიაროთ თუ ჩამაფურთხებინებთ სულში. ჩვენ ჩვენი მისაღები უკვე მივიღეთ და თქვენ ჩემი სიტყვა მიიღეთ. მიიღეთ და გაიღიმეთ, ყველაფერი დაივიწყეთ, ძნელია. ვიცი ბევრია რაც არ სთხოვ ჩვევია, მე ყველგან მელიან ძალიან ძნელია ცხოვრება გრძელდება, სიცოცხლე მოგდება. ბიჭი ხარ რატო ისვრი იარაღს? მერე ხო იცი ვეღარ მოუშუშებ იარას. იარა იარა და ბარიგას მიადგა. იარაღი იყიდა და სროლა სროლას მიაბა. ყველაზე ძველი ბიჭი ერქვა მას თბილისში. ეხლა მისი ოჯახი ღამეს ათევს ტირილში, შიმშილში, ვალებში, ძველ თავნებში. ეხლა როგორ უყურებ დანარჩენებს თვალებში. ახალგაზრდა ბიჭი ხარ რატო ისვრი იარაღს? მერე ხო იცი ვეღარ მოუშუშებ იარას. იარა იარა და ბარიგას მიადგა. იარაღი იყიდა და სროლა სროლას მიაბა. ყველაზე ძველი ბიჭი ერქვა მას თბილისში. ეხლა მისი ოჯახი ღამეს ათევს ტირილში, შიმშილში, ვალებში, ძველ თავნებში. ეხლა როგორ უყურებ დანარჩენებს თვალებში..